ჩვენ გვინდა დემოკრატიულ სახელმწიფოში ცხოვრება, მაშინ ჩვენი აზრი და პოზიცია აუცილებლად უნდა დავაფიქსიროთ არჩევნების საშუალებით, რომლის უფლება და მოქალაქეობრივი ვალდებულება გვაკისრია. თითოეული თქვენგანი ვალდებულია მიიღოს მონაწილეობა ქვეყნის მომავლის შენებაში, რადგან თქვენ ქვეყნის განუყოფელი ნაწილი ხართ. დემოკრატიული არჩევნების დახმარებით ჩვენ მოქალაქეებს გვაქვს შესაძლებლობა შევქმნათ ისეთი მომავალი, რომელიც მიგვაჩნია უკეთესად. ისეთი მომავალი, სადაც შევძლებთ ვიყოთ ბედნიერები, თავისუფლები და წარმატებულები. უკეთესი მომავლის შექმნა შეიძლება თქვენი დახმარებით. თქვენზეა დამოკიდებული ის მომავალი, რომელშიც ერთად მოგვიწევს ცხოვრება. მომავალი, რომელშიც უნდა გაიზარდონ ახალი თაობები. აპირებთ თუ არა? რავი, წავალთ რა თქმა უნდა, წავალთ. მინდა გთხოვოთ, რომ აუცილებლად წახვიდეთ, იმიტომ რომ ჩვენ არ გვაქვს მისცემის უფლება და ჩვენი მომავალი თქვენ ხელშია. აუცილებლად მივდივარ არჩევნებზე, ყველა არჩევნებზე ვარ. საქართველო არის დამოუკიდებელი, ერთიანი და განუყოფელი სახელმწიფო, რაც დადასტურებულია 1991 წლის 31 მარტს ქვეყნის მთელ ტერიტორიაზე, მათ შორის აფხაზეთის და ყოფილ სამხრეთ ოსეთის ავტონომიურ ოლქში ჩატარებული რეფერენდუმით და 1991 წლის 9 აპრილის საქართველოს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის აღდგენის აქტით.